იყო და არა იყო რა. იყო შაშვი მგალობელი, ღმერთი ჩვენი მწყალობელი. რწყილი და ჭიანჭველა დაძმობილდი. წავიდნენ გზასა. მიადგნენ ერთ რუს. რწყილმა უთხრა ჭიანჭველას. მე გადავხტები და შენ რაღა გეშველებაო? განა მე ვერ გადავხტები? უთხრა ჭიანჭველა. რწყილმა ისკუპა. გადახტა. ჭიანჭველამაც ისკუპა. წყალში ჩავარდა. შეეხვეწა რწყილს. ძმობილო, მიშველე, რამე ნუ დამახრჯო. წყილი ახტა, დახტა და მივიდა ღორთან. ხოვა. ღორო, მომეც ჯაგარი. დავგრე ხთოქსა, ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. ღორმა უთხრა. შენ რომ ჩემთვის კოარე მოგიტანიაო. წყილი ახტა, დახტა და მივიდა მუხასთან. დასთხო. მუხა, მომერკო, რკოს მიუტან ღორსა. ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრე ხთოქსა, ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. მუხა მუთხრა. შენ რომ ჩემთვის ყვავი არ მოგიშორებიაო? წყილი ახტა, დახტა და მივიდა ყვავთან. სთხოვა. ყვავო, ეხსენ მუხასა. მუხა მომცემს რკოსა. რკოს მიუტან ღორსა. ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრე ხთოქსა, ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. ყვავმა უთხრა. შენ რომ ჩემთვის ციტილა არ მოგიყვანიაო? წყილი ახტა, დახტა და მივიდა კრუხთან. ხო. კრუხო, მომე ციტილი. ციტილს მიუგრი ყვავსა. ყვავი დასთმობს მუხასა. მუხა მომცემს რკოსა. რკოს მიუტან ღორსა. ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრე ხთოქსა, ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. კრუხმა უთხრა. შენ რომ ჩემთვის ფეტვი არ მოგიტანიაო? რწყილი ახტა, დახტა, მივიდა ორმოსთან და სთხოვა. ორმო, მომე ფეტვი. ფეტვს მიუტან კრუხსა. კრუხი მომცემს ციტილსა. ციტილს მიუგრი ყვავსა. ყვავი დასთმობს მუხასა. მუხა მომცემს რკოსა. რკოს მიუტან ღორსა. ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრე ხთოქსა, ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემს მობილ ჭიანჭველასა. ორმო მუთხრა. შენ რომ ჩემთვის თაგვი არ მოგიშორებიაო? წყილი ახტა, დახტა, მივიდა თაგვთან და სთხოვა. თაგვო ეხსენ ორმოსა. ორმო მომცემს ფეტუსა. ფეტუს მიუტან კრუხსა. კრუხი მომცემს ციტილსა. ციტილს მიუგრი ყვავსა. ყვავი დასთმობს მუხასა. მუხა მომცემს რკოსა. რკოს მიუტან ღორსა. ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრე ხთოქსა, ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. თაგვმა უთხრა. შენ რომ ჩემთვის კატა არ მოგიშორებიაო? წყილი ახტა, დახტა, მივიდა კატასთან და სთხოვა. კატა ვეხსენ თაგვსა. თაგვი დასთმობს ორმოსა. ორმო მომცემს ფეტუსა. ფეტუს მიუტან კრუხსა. კრუხი მომცემს ციტილსა. ციტილს მიუგრი ყვავსა. ყვავი დასთმობს მუხასა. მუხა მომცემს რკოსა. რკოს მიუტან ღორსა. ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრე ხთოქსა, ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. კატა მუთხრა. მია, შენ რომ ჩემთვის რძე არ მოგიტანიაო? წყილი ახტა, დახტა, მივიდა ძროხასთან და სთხოვა. ძროხა, მომე რძე. რძეს მიუტან კატასა. კატა დასთმობს თაგვსა. თაგვი დასთმობს ორმოსა. ორმო მომცემს ფეტუსა. ფეტუს მიუტან კრუხსა. კრუხი მომცემს ციტილას. ციტილს მიუგრი ყვავსა. ყვავი დასთმობს მუხასა. მუხა მომცემს რკოსა. რკოს მიუტან ღორსა. ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრე ხთოქსა, ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. ძროხა მუთხრა. შენ რომ ჩემთვის ბალახი არ მოგიტანიაო? წყილი წავიდა. დაგლიჯა მინდორში ბალახი და ძროხას მიუტანა. ძროხა მისცა რძე. რძე მიუტანა კატასა. კატა დაეხსნა თაგვსა. თაგვი მოშორდა ორმოსა. ორმო მისცა ფეტვი. ფეტვი მიუტანა კრუხსა. კრუხმა მისცა ციწილა. ციწილი მიგვარა ყვავსა. ყვავი დაეხსნა მუხასა. მუხამ მისცა რკო. რკო მიუტანა ღორსა. ღორმა ჯაგარი უთავაზა. წყილმა ჯაგრის ბაწარი დაგრიხა და ჩააგდო წყალში ჭიანჭველას. წყილმა ბაწარი გამოსცია. ჭიანჭველა ნაპირს გამოიყვანა და სიკწულს გადაარჩინა. მერე ისევ ზმურად გაუდგნენ გზას. ჭირიქა, ხინიაქა, ქატოიქა, ქვირიაქა.